ბატონებო და ქალბატონებო, როგორც გესმით რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენთან სტუმრად ულამაზესი, უმაგრესი ქალი, რომელიც ნამდვილად დარბაზებს კი არა, სტადიონებს ავსებს, მე ესე ვიტყოდი, ჩემო ძვირფასებო, ჩემი მეგობარი, საოცარი ქალი, არაჩვეულებრივი მომღერალს არ ვიტყვი, არტისტი, ბატონებო და ქალბატონებო, ნინო ჩხეიძე ჩვენს ეთერში. მოგესალმები, ლაშა, მოგესალმები. როგორ მიხარია სტუმრობა არ დაიდარდოში, როგორ მიხარია სტუმრობა შეიძლება განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ჩემთვის მართლაც ძალიან გამორჩეული და ძვირფასი ადამიანი ხარ, ჩემი საუკეთესო მეგობარი და დიდი მადლობა შენ ყოველთვის მხარდაჭერისთვის და იმ სიყვარულისთვის, რასაც ჩემს მიმართ გამოხატავ. ამაშია საქმე ჩემო ძვირფასო, ჯერ ხო შენ შემოქმედებაზე ვგიჟდებით, ესე ერთი, მეორე ხო შენს, რა ვიცი, ფიზიკაზე როგორც ყოველთვის ასხივებ და ანარნარებ ჩვენს გურებაღაცობილებას და პლუს ამას კიდე აი ეს ხასიათი, რომელიც მართლა აი გამორჩეულია და რომელიც ერგება ყველანაირ კანჩს. აი დავიწყოთ აქედან, როგორ მოერგე ახალ ამპლუას, რომელსაც წამყვანის სატელევიზიო წამყვანის ამპლუა ქვია და საკმაოდ კრიტიკული ხარ სხვების მიმართ, როგორც ვიცი, აი რესპონდენტები ვინც არიან, აი მე რამოდენიმე ჯერ ვიყავი თქვენს გადაცემაში და მწვავე ხო, მწვავე და აი როგორ მოერგე ამ ამბავს და როგორ დაიწყო ეს ამბავი? იცი არის, მე ბერს გაუკვირდა რომ ნახა ამ გადაცემის წამყვანად და ეს იყო ალბათ იმის გამო რომ ხალხმა არ იცის, მე მაქვს ჟურნალისტიკა დამთავრებული, ტელეჟურნალისტიკა და რეალურად ეს არის ჩემი ნამდვილი ძირითადი პროფესია. თუმცა ნამდვილად არ მქონდა გამოცდილება და ძალიან რთულია, ჩემი ოცნება იყო ყოველთვის წამოყვანა მუსიკალური გადაცემა. მუსიკალური გადაცემა საკუთარი ტალღა გაქვს ჩემო ძვირფასო, მეტი რა. რად, მაგრამ აი ტელე მუსიკალური გადაცემა ჩემი ბავშვობის ოცნება იყო და ყოველთვის ჩემი თავი წარმომედგინა მსგავსი გადაცემის ტიპ მსგავსი ტიპის გადაცემის წამყვანად, მაგრამ ეს ცხოვრებამ გამოწევა, რაც მომცეს, ჩემთვის იყო საჩუქარი მართლა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა მუშაობა იმ გუნთან, ვისთანაც მუშაობ. ეს ნამდვილად პროფესიონალების გუნდი არიან, პროდიუსერები, ყველა ვინც ჩართულია და რთულია, ვერ გეტყვი რომ მარტივია, იმიტომ რომ მეც გაზრდის და მუშაობის პროცესში, განვითარების პროცესში. განვითარების, კი. მაინტერესებს თქვენი აზრით, რა თქმა უნდა, ჩემო რადიო მსმენელებო, ჩემო საყვარელო ადამიანებო, ჩემო ლაშა, მაინტერესებს თქვენი აზრი, თქვენი შენიშვნა იქნება თუ კომპლიმენტი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი თქვენი დანახული წამყვანი ჩხეიძე როგორია, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ყოველი გადაცემიდან უფრო და უფრო ვიზდები ცოტ-ცოტას და იმედი მაქვს რომ მოგეწონებათ და ვიქნები კარგი წამყვანი. აუცილებლად და აუცილებლად ხარ უკვე კარგი წამყვანი, მე ესე ვიტყვი, მე ზუსტად ვიცი რომ შენ უყურებ მე გადაცემას და შენ ნაკვე მონაკვეთებს უყურებ და იქიდან სწავლო ამას, რომ კი უყურებ და სხვათა შორის მე აი ბუნებით ვარ უფრო მორიდებული, რბილი, დამთობი. აი შენ რომ მითხარი რომ მოვედი გადაცემაში და აფთარი დამხდიო. აფთარი გითხარი? იგულის ხმე. არა, ჩემო ძირხედავ, რას რა ჭორებს მიყრიან შენ გენაცვალე. სხვათა შორის აი ამაზე ვმუშაობ, იმიტომ რომ ღმერიდება ხანდახან ისეთი კითხვის დასვა, რაც ადამიანს ცოტა უხერხულობას შეუქმნის, მაგრამ თუ ჟურნალისტობა გინდა, ესე არა. სხვანაირად არ გამობა, აბარა. სხვათა შორის არა, სიამტრეზე უნდა ვთქვა, მე ეს რაღაც არ მითქვა. მე ვთქვი რომ კრიტიკული კი არა, მაგრამ წვავე. წვავე ჩემო ძვირფასო. ანუ იგივე აფთარია ჩემო. ყოჩაღ შენ, ყოჩაღ. მაგრამ როცა მართალია, ხალი მართალია. დაიგე, ასე. ნინიკო, იცი რა მითხარი? ეს ყველაფერი კარგი, მაგრამ აი ესეთ განსაკუთრებული თემა ხომ არისო გადაცემაში, ან შენს ცხოვრებაში, ან შენს საავტორო გადაცემაში, რომელიც შენთვის ძალიან ძალიან ახლოა, ან მტკივნეულია, ან უფრო სამუშაოა, რომელიც აი ჩვენს მტკივა და ასე შემდეგ და ასე. პრაიმ ტაიმს გულისხმობ. იცი არის, ბევრი ეს გადაცემა იმიტომ არის ჩემთვის ძალიან საინტერესო, რომ ყოველთვის აქტუალური
ხელურ და საინტერესო თემებზე გვაქვს გადაცემა, მაგრამ გამორჩეულად მახსოვს და გამოვარჩევდი ჩვენს გადაცემებში აფხაზეთის თემაზე. იმდენად ემოციური იყო ამ გადაცემაზე მუშაობაც, წაყვანაც და მანამდეც, რომ აი მართლა იყო ძალიან მძიმე და ძალიან ძვირფასი ეს გადაცემა ჩემთვის, აი ომის თემაზე გადაცემა რაც იყო. ასევე უკრაინის ომზე ქონდა ძალიან გადაცემა და ერთმანეთზე საინტერესო, აი გუშინ მქონდა მოხუცებზე და იმდენად სენსიტიური გადაცემა იყო და რაღაცნაირად აი ჩემი თავიც გავაიგივე. მაყვალა და არჩილ ჩხეიძეები ყავდა. არჩილი გარდაცვლილია, მაგრამ ბატონმა არჩილმა გაატარა ბოლო წლები პანსიონატში მოხუცდა თავშესაფარში. და აი ეს ამაზე სიუჟეტი იყო, ამაზე საუბრობდით და მოკლედ ძალიან ემოციური და კარგი გადაცემა იყო და ყველა გადაცემა განსაკუთრებით გამოირჩევა, რომ რითი იცი, რომ აქტუალური თემებია ისეთი, რომელიც მეც მეხება, შენც გეხება და ყველა ჩვენთანაც ეხება და მოკლედ რამდენად ახერხებ შემოქმედებით სიმღერასთან დაკავშირებით ამბავს, როცა აი ამ ხელა პასუხისგებლობა, მე ვიცი რომ ერთი კვირის განმავლობაში სულ ჩართული ხარ აი ამ გადაცემის ამბავში და შენ საქმეს ხო არ მოწყდი აქედან გამომდინარე? რთულია, ვერ ვიტყვი რომ აი თავისუფლად ვახერხებ, მაგრამ ვცდილობ, რომ არანაირი ყურადღება არ მოვაკლო ჩემს მთავარს, ჩემს საყვარელ საქმეს, რაც არის სიმღერა. ეს არის ჩემი ცხოვრება, ვერ წარმომიდგენია ერთი დღეც კი და ზუსტად ამიტომ აი ეხლა გამოვიში ალბომი, სხვათა შორის მოგიტანე. მეც მომიტანე საჩუქრა. მოდი რა ვქნა დიცი, ეს დავიტოვოთ აი გემრიელი ლუკმა ხო ბოლოსთვის. აუცილებლად გემრიელი ლუკმა ბოლოსთვის და მანამდე მე შენ არიცნობ ამ მომღერალს უნდა აბაღაღადო აუცილებლად, ეს ღაღადი ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ერთმა ჩემმა მეგობარმა ცნობადი და ესე ვარსკვლავური ამბავია და მან თქვა რომ იღაღადე ჩვენთვისო და იმის მერე ესე დამრჩა. ნინო, ეხა მითხარი ალბომი, რომელსაც ელოდება მსმენელი აი ასე სათუთად და ესე სულის ფანცქალით მაჩვენე, გვაჩვენე მე საჩუქრად ჩემთვის. აბარა ჩემო სიცოცხლე. ერთი დაიდარდო, ერთი შენი, ერთი ფეთოს. ვაიმე ფეთოს ვენაცვალე მე. გადავრჩი დღეს სამსახურიდან წასვლას. ესე იგი, ეს ალბომი გამოუშვი ეხლა, მაგრამ სიმღერებია შესული, რომელიც გავაკეთე ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში. არის ბევრი ახალი სიმღერა და ისეთი სიმღერებია, რომელიც ადრე ძალიან უყვარდა ხალხს, აი მე და ფანდურამ კიდე ჩავწერეთ ერთი დუეტი წყაროზე. ჩაგიყვანს და წყალს არ დაგალებს. ხო, აი ეს სიმღერა ჩავწერეთ და ძალიან მომოსწონს ჩვენს მსმენელს და რა თქმა უნდა თქვენს შემოგიერთდებათ ნელ-ნელა ეს სიმღერა. ძალიან კარგი. ასევე მაქვს ახალი ვერსიები, დაბადების დღეა დღეს, რაც უნდა გავაპრემიეროთ. ეს სიმღერა ჩემს რეპერტუარში ერთ-ერთი გამორჩეულად პოპულარულია ყოველ წელს და გადავწყვიტეთ, რომ გავგეკეთებინა ახალი ვერსია ახალი ჟღერადობით და უნიჭერესმა მუსიკოსმა ბექა ნიკოლაიშვილმა გამიკეთა ამ სიმღერის ახალი ვერსია, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულია იმ ჟანრისგან, რაც ძველია, მაგრამ მინდა რომ კიდე ეს სხვა მხრივ დაინახონ და ახლიდან შეიყვარონ კიდევ ეს სიმღერა. დღეს რასაც გავაპრემიერებ. 10 სიმღერა შედის ჩემს ახალ ალბომში და უკვე ეს ალბომები დაიდო მსოფლიოს ყველა მარკეტზეა, აბსოლუტურად Spotify-ზე, iTunes-ზე ყველგან შეგიძლიათ შეიძინოთ. ჩვენაც ყოველ ცხოვრებას გამომარჯოს. ასეთი გამართლება პირველია შენგენაც ხარ. ესე იგი სიმღერის პრემიერაც, ალბომის პრემიერაც, ნინო ჩხეიძის სიმღერა და ზედმეტი ბედნიერება არავის არ აწყენს ჩემო ძვირფასო. ეხლა მითხარი დაბადების დღის სიმღერაზე. ეს არის ძველი ვერსიის გადმოახლება, ხო? გადმოახლება. კი, ის იცი რა ძველი ვერსია, ესე ქვია, მაგრამ დღემდე მართლა მომწონს ის ვერსია, იმიტომ რომ არის ესეთი ფანოღური რაღაცნაირი, ხო, ესეთი ტრადიციული, როგორიც არის ეს სიმღერა. ჩვენ გავაკეთეთ პოპში, აბსოლუტურად განსხვავებულ ჟანრში, მაგრამ სიმღერა და ტექსტიც იგივეა. ძალიან კარგი. და ძალიან მაინტერესებს. რაიმე ხო არ იყო ესეთი ლაფსუსი, რომ ჩაწერე სიმღერა და ის არ მოგეწონა?
პატივცემულებმა თქვეს, რომ არა ეს კარგია, არა შენ თქვი, რომ არა მე არ მომწონს და თავიდან უნდა ჩავწერო და მე ინტრიგა. რაღაცეები, რა თქმა უნდა, მუშაობის პროცესი დიდი და ხანგრძლივი იყო, იმიტომ რომ ეს ჟანრი, ეს არის კიდევ ისეთი, რომელიც ჩემთვის ცოტა სიახლეა. პოპი. ანუ მე ჩემი სტილი მაქვს, ჩემი ჟანრი მაქვს და იქ ვგრძობ, როგორც თევზი წყალში. კი, მაგრამ ეს ჩემთვის ცოტა ახალია, მაგრამ ბექა მეხმარება და მინდა რომ თუ ამ ტიპის სიმღერებიც ისეთივე პოპულარული გახდება, როგორც იმ ჟანრის, სადაც ვარ, ძალიან ბედნიერი ვიქნები. უყვარხარ ლაშას, ეს ერთი. დიდი მადლობა, მე ძალიან. ჩვენ ტალღასაც უყვარხარ. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახე დრო ასე დატვირთულ გრაფიკში და რომ მოხვედი ჩვენთან. დიდი მადლობა. და წარმატებები, ერთსაც გითხავ და გაგიშვით მე აღარ. ესე იგი, მე ვიცი რომ დახონძლული იქნება შენი გრაფიკი, მაგრამ ისიც მითხარი, უთხარი ჩვენს რადიო მსმენელს და ჩვენს სოციალურ ქსელის მაყურებელს, როდის იხილავს კონცერტით ნინო ჩხეიძეს საქართველოს ტურნე, ან რაღაც ამდაგვარი, მე მგონი რაღაცები დაგეგმილი გექნება. კი, ბათუმში. კონკრეტულად ნუ იტყვი, შეიძლება არ გამოვიდეს სწორედ რაღაც თვალი არ ეცეს და აი ქუთაისში იგეგმება ჩემი კონცერტი. აა ქუთაისში, ზიმო. იგეგმება ბათუმში, ისრაელშიც მივდივარ ამ ზაფხულს და მოკლედ მაქვს რაღაც გეგმები და ამ შემთხვევაში ვიტყვი, რომ იმედი მაქვს ძალიან მრავალფეროვანი და დატვირთული ზაფხული გვექნება ყოველს ჩვენ. კი ბატონო, აუცილებლად გვექნება ამ ესე იგი ასეთი იმის, რა ქვია, პანდემიის მერე აი ასეთი აფიშის მერე ერთი შემიძლია თქვა, შენს აწყობილ ცხოვრებას გაუმარჯოს შენ გადაცემა. მაშასე, მადლობა რომ მოხვედი ნინიკო. უყვარხარ ლაშას, უყვარხარ ჩვენ ტალღას და სიმღერა რომელიც ნამდვილად ყოველას უკვე შეგიყვარდათ, იმიტომ რომ სოციალურ ქსელში უკვე არის ეს სიმღერა დაბადების დღე. კლიპიც არის უკვე ამაზე, თუ არ ვხდები. ჩემ დაბადების დღეზე გავაკეთე ესეთი პრემიერა YouTube არხზე, ჩემს YouTube არხზე. რა ბედნიერ ვარსკვლავზე ეს ხალი დაბადებული, რა ვქნა, რა გავაკეთო. მიყვარხართ გეფერებით, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ გადაცემაზე. ჩვენთან სტუმრად იყო ნინო ჩხეიძე. ნინიკო, მადლობა. მიყვარხართ. ჩვენს გვიყვარხართ ძალიან. აბა, არ დაიდარდოთ.